Schon die Rolle des Sauges Thema. Aris Aegius Ius Arcus Metrolo. Ein Sinéleva, und das ist so der Bar. Patrologie. Patrologie, schon die Aris, wer ist nun die Sitroda? Ich habe schon immer, wo ist es besser. Patros, da Logos. Anu, Stauligo, Mamata, Schissabe. Anu, Mosuela, Mamata, Schissabe. Es ist Givera, Zöli, Christian, und Zellova. Anu, Zvina, Mamata, Sulebe. Ასეთ უწოდებენ. თავისი შინაარსით პატროლოგია ახლოს ისეთ საგნებთან, როგორიცაა ეკლესიის ისტორია და დოგმატური ღვთისმეტყველება, მაგრამ მისი შესწავლის არეალი უფრო ფართოა და ვრცელი და მოიცავს რომელიმე მამის არამარტო ეპოქას ან მხოლოდ მის დოგმატურ სწავლებას, არამედ მის ცხოვრებას, ბიოგრაფიას, ცხოვრების თავისებურებებს და Aramco dogmatul sau le bazarame, exegeticas, canonicas, vizi neopis sau le baz. Am ganichilaus, am mamis sau le baz, clianuași, eclesis sau le baz, ca cașiș. Dar asta va ia, e test. Romelim în mamis, putis metodul de sistem, ce face baz. Cardamisa, patologia, ce este auzisua, ce este auzisua, და მისი მიხედვით ისინი ყოფიან სამ ჯგუფად. პირველი ეს არიან ქრისტიანი წერილები, რომლებიც იყვნენ ქრისტიანები, მაგრამ არამართლმადიდებლები. მეორე არის უბრალოდ საეკლესიო წერილები, ესე ეწოდებათ, რომლებიც იყვნენ მართლმადიდებლები, მაგრამ რომელთა სწავლებამაც ეკლესიის მხრიდან ვერ მიიღო საყოველთაო აღიარება. და მესამე არის წმინდა მამები, რომელთა სწავლებას ეკლესიამ ჩათვალა საკუთარი სწავლების მეტნაკლება ზუსტ გამოხატულება და მიანიჭა მათ საყოველთაო ხასიათი. სიტყვა მეტნაკლების შემთხვევით არ ხსენებია, იმიტომ რომ ვიცით, რომ სხვადასხვა მამების სწავლებებში არის საეკლესიო სწავლებისგან და ასევე ერთმანეთისგანაც განსხვავებული სწავლები, რამაც არ უნდა შეგუაცხოთ, იმიტომ რომ ამას სხვადასხვა მიზეზი ჰქონდა. ჯერჯის რომ თვითგანცხადებული დოგმატების გახსნა და გამომჟღავნება ხდებოდა დროში, თანდათან და არაერთში. მეორე ის რომ როგორც დავით მესამე ამბობს, ყოველი კაცი ცრუ არის. ანუ შემცდარია და გამომდინარე იქიდან რომ მამათა თვისებებიც ადამიანის შემოქმედება, მათაც ახასიათებს შეცდომები. და არც ეკლესიას მიუნიჭებია მათთვისაც მომდა აბსოლუტური უსწორმობის ხასიათი. და ბოლოს არსებობს ოქროს პრინციპი, რომელიც მამების მიერ არის ჩამოყალიბებული და შეიძლება ასე რომ რაშიც მამები ყოველთვის და ყოველგან ეთანხმებიან ერთმანეთს, სწორედ ის არის საყოველთაო ეკლესიის სწავლება. ამას ეწოდება მამათა თანხმობის პრინციპი. რაც შეეხება პატრისტიკული ლიტერატურის შესწავლის აუცილებლობას, ის აუცილებელი არის ეკლესიური ცხოვრების მართლმადიდებლური გაგებისათვის. ჩვენი სტრომი ეკლესია არის მერკასობრივი მისტიკური სხეული, რომელიც უცვალებელია თავის ღირებულებაში, მაგრამ როგორც ნებისმიერი ცოცხალი არსი დედამიწაზე, ის განიცდის ისტორიული ცვლილების ზემოქმედებას, მისი ადამიანური მხარეების მოვარდნა და მართლაც ხდებოდა, თანდათან ხდებოდა ახალი დოგმატების გამომჟღავნება, იცვლებოდა და დგინდებოდა სხვადასხვა ადამიანური დაგმირებები და ნორმები, მაგრამ ის თავდაპირველი გამოცხადება, რომელიც მიიღო ეკლესიამ, რა თქმა უნდა, უცვლელი რჩება. რადგან ახალი გამოცხადება ეკლესიას არ მიუღია, არამედ ხდება, როგორც აღნიშნეთ, მისი თანდათანობითი გახსნა და გამომჟღავნება. ჯერ ვიცით, რომ მაცხოვარი ასწავლებდა მოციქულებს, შემდეგ მოციქულები ასწავლებდნენ თავიანთ მოწაფეებს, ჯერ ზეპირად, შემდეგ წერილობით და შემდეგ უკვე წმინდა მამებმა გააგრძელეს ეს საქმე. და გადმოგვცეს პირველი ეკლესიის ის ჭეშმარიტი სული, რომელიც დამტკიცებულია მათ ნაწილებში, დადასტურებულია მათ ნაწილებში და ასევე, რა თქმა უნდა, მათ ცხოვრებით. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ თვითონ ამ ქრისტიანულ ლიტერატურას, ამ იგივე, როგორც ვთქვით, ეს არის იგივე მამათა მოძღვრება, სხვანაირად წოდება ქრისტიანული ლიტერატურა, ძველი ქრისტიანული ლიტერატურა. პატროლოგიის შესწავლის საგანს წარმოადგენს იგი.
Da, acum da, Vinicius განსხვავება სხვა ლიტერატურისგან, საერო ლიტერატურისგან. Როგორც ვიცით, საერო ლიტერატურა ეს არის რომელიმე ერის ლიტერატურა, ანუ ნაციონალური ლიტერატურა, რომელიც გამოხატავს იმ ეპოქის თავისებურებებს, იმ ხალხის კულტურას, ენას, ყოფა-ცხოვრებას და ასე შემდეგ. ქრისტიანული მწერლობის წარმოშობამდე არსებობდა მხოლოდ ამგვარი ლიტერატურა, ანუ ნაციონალური ლიტერატურა. Და სწორედ ქრისტიანობამ დააკავშირა სხვადასხვა კულტურები ერთმანეთთან. რადგან ებრაელებისთვის, ანუ ქრისტიანი ებრაელებისთვის და ასევე წარმართებისთვისაც, მოქცეული წარმართებისთვის, ერთი იყო ცხოვრების წესი, აზროვნება, ჭეშმარიტება, გამომდინარე იქიდან, რომ ერთი იყო ამყოლების წყარო, ანუ იესო ქრისტე. სწორედ ამიტომ არის, რომ ამბობენ, რომ მაგალითად კვიპრიანი კართაგენელისა და წმინდა ათანასე დიდის წერილებს, მიუხედავად მათი ავტორთა განსხვავებული მოღვაწეობისა და ხასიათისა, უფრო მეტი აქვს საერთოდ ერთმანეთთან, ვიდრე დაუშვათ ფილოსოფოს სენეკას წერილებს ან რომელიმე ბერძენი წარმართი ფილოსოფოსის წერილებს. რადგან ორივე წმინდანმა იყო გამოხატული ერთი ჭეშმარიტებისა, ოღონდ სხვადასხვა ენაზე. კვიპრიანეთსა და ლათინურად, ათანასე დიდი ვიცით, რომ ბერძნულად. აქედან გამომდინარეობდა ეკლესიის ერთიანობის საფუძველი, რომელიც აერთიანებდა სხვადასხვა სახელმწიფოში მცხოვრებ ქრისტიანებს. არღვეოდა ნაციონალურ ღონდებს და აუცილებლად ცდილობდა ისეთი ლიტერატურის წარმოშობას, რომელიც იქნებოდა ყველას უკმინება და ექნებოდა საყოველთაო ხასიათი. რადგან თუ განვიხილავთ ქრისტიანობას მხოლოდ როგორც ნაციონალური მემკვიდრეობის მონაპოვარს, სახარბის და ჭეშმარიტების არსისგან დამოუკიდებლად და ცალკე, მაშინ ჩვენ დავიზნავსებთ იმ ებრაელებს, რომლებიც ვფიქრობენ, რომ მესია მხოლოდ ებრაელებისთვის, ანუ ისრაელისთვის იყო მომდინარე. აქ უნდა აღვნიშნოთ მეორე განსხვავებაც. როგორც ვიცით, მხატვრული ლიტერატურა, ანუ საერო ლიტერატურა, წარმოიშვა ესთეტიკური საჭიროებიდან გამომდინარე, ადამიანების ასეთი საჭიროებიდან და მოთხოვნებიდან გამომდინარე, და ამგვარი თვალსაზრისი, რა თქმა უნდა, მიუღებელია ქრისტიანული წერილობისათვის. რადგან ის ამგვარი საჭიროებებიდან გამომდინარე არ მოცდილობ, არამედ ზნეობრივ რელიგიური პრაქტიკული საჭიროებიდან გამომდინარე და მოთხოვნებიდან გამომდინარე. და აქედან გამომდინარეობდა ეს მიდგომა საეკლესიო წერილებისა, სადაც მთავარი იყო ძირითადი აქცენტი გადატანილი იყო შინაარსზე და რეფორმაზე. თუმცა იყვნენ გამონაკლისებიც, რა თქმა უნდა, მაგალითად, წმინდა იოანე ოქროპირი, რომლის ქადაგებებს აქვს ლიტურგიული მხარე, წმინდა გრიგორი ღვთისმეტყველი, რომელიც ჰიმნებს წერდა პოეტური საზომით, ასევე იოანე დამასკელი, რომლის ლიტურგიულ კანონს ესთეტიკურ მხარეს გააჩნია. მაგრამ ის საერთო ინტერესი, რაც მათ ამოძრავებდათ, იყო სწორედ შინაარსი, რომლის მიხედვითაც წმინდა მამებმა ჩვენ გადმოცეს ჭეშმარიტის სწავლება, ჭეშმარიტი ქრისტიანული სწავლება. ასე ჩამოყალიბდა თანდათან ქრისტიანული ლიტერატურა. ანუ იმ ქრისტიან წერათა, იმ ქრისტიანი წერილების თხზულება და ერთობლიობა, რომლებიც იყო ჭეშმარიტის სამლების სწავლების გამომხატველი. ეს მისი განვითარება ხდებოდა სხვადასხვა იმ ეპოქის ადამიანების მოთხოვნებათა შესაბამისად. თავიდან ეს იყო ეპისტოლეები ქრისტიანული თემების მიმართ. შემდეგ წარმოიშვა აპოლოგეტიკური ლიტერატურა, რომლის მიზანი იყო თავდასხმისგან დაეცვა სწავლება. შემდეგ ერესების წარმოშობის კვალა, მათ განსახარებლად მიმართული პოლემიკა. შემდეგ ამას მოყვა ასკეტურ ზნეობრივი თხზულებები, სადაც განდიდებული იყო საქმეება, დოგმატური ხასიათის შრომები, წმინდა მოწამეთა აღწერა, ეგზეგეტიკა, კანონიკა და ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება თვითონ ცნებას ეკლესიის მამებმა. შინაარსითაც და მოცულობითაც ძველი საეკლესიო მწერლობის საუკეთესო ნაწილს შეადგენს იმ წერავთა იმ მოღვაწეთა თხზულებების ერთობლიობა, რომელთაც მინიჭებული აქვს ტიტული ეკლესიის მამისა და მასწავლებლისა. პატალოგის მიზანი არის აგრეთვე გაარკვიოს, თუ რა იგულისხმება ამ წერილების ქვეშ და განასხვავოს ის იმ მოღვაწეებისგან, რომელთაც უბრალოდ საეკლესიო წერილები ეწოდება. თავისთავად ცხადია, რომ განუთქვა ეკლესიის მამა არის პირობითი და აქვს გადატანითი მნიშვნელობა, რადგან ერთადერთი მამა, ვინც შეიძლება
იყოს ეკლესიის შობელი, ეს არის მეტი. ვისგანაც ის წარმოიშვა, რა. მაგრამ ეს გულისხმობს ცხოვრების ცოდვის წესის ჭეშმარიტის სწავლებისა და საქმეების გადაცემას. ვინც ასწავლის ჭეშმარიტებაზე და თავისი პირადი ცხოვრებით აღზრავს ადამიანს საქმდაკეთილი ცხოვრების პრაქტიკული განხორციელებისადმი, ის გარკვეულწილად კისრულობს შობლის მოვალეობას და ასწავლებს კიდეც მას. ცნობილია, რომ ჯერ კიდევ ალექსანდრე მაკედონელი ამბობდა, რომ უყვარდა თავისი მასწავლებელი არისტოტელე არანაკლებად მამაზე, რადგან მეორისგან, მამისგან, ფიზიკური მამისგან ის და ის დავალებული იყო ფიზიკური ცხოვრებით, ხოლო მეორისგან, არისტოტელისგან ის იყო დავალებული საქმის ცხოვრებით. ძველ ართმაში სიტყვა მამა გამოიყენებოდა არა მხოლოდ ხორციელი მშობლების მიმართებაში, არამედ მოძღვრისა და მასწავლებლის მიმართ სულიერსა და სარწმუნოებრივ ცხოვრებაში. წინასწარმეტყველი ელისე საკუთარ მამას უწოდებს წინასწარმეტყველ ელიას. ასევე ძეებად არიან სახელდებულნი წინასწარმეტყველის მოწაფეები. მაგრამ ახალ ართმაში ამან უფრო ფართო მნიშვნელობა მიიღო. თავდაპირველად მამა ეწოდებოდა იმ ადამიანს, იმ მასწავლებელს, ვინც ვინმეს მოაქცევდა ქრისტიანობაზე. პავლე მოციქული კორინთელებს საყვარელ შვილებს უწოდებს და ეუბნება მათ: როგორც ჩემს საყვარელ შვილებს, ისე შეგაგონებ, რომ შეიძლება მრავალი აღვწერი ყავდეთ ქრისტეში, მაგრამ არა მრავალი მამა, რადგან ქრისტე იესოში სახარებით მეშობრეთ მენ. ასევე შვილებს უწოდებს ის გალატელებს, ტიმოთეს. გამოხატვის ეს სახე უკვე შემდგომში ჩვეულებრივად იქცა და სხვა მამებიც იყენებდნენ ამას. მაგალითად, წმინდა იუსტინე ფილოსოფოსი მამას უწოდებს იმ უხუცეს, რომელმაც იგი ეფესოში ქრისტიანობაზე მოაქცია. ასევე ირენეოს ბიონერი ამბობს, რომ ის, ვინც განსწავლულია ვინმეს მიერ, არის შვილი მასწავლებლისა, ხოლო მასწავლებელი არის მამა. ასევე კლიმენტი ალექსანდრიელი თავისი დროის ეპოქის მოძღვრებს მამებს უწოდებს. მეოთხე საუკუნიდან, განსაკუთრებით კამათების ეპოქაში, სულ უფრო ხშირად დაიწყეს მითითება და ციტირება მამებისა, როგორც საეკლესიო გარდამოცემის ჭეშმარიტი წარმომადგენლების, და დაიწყეს მათი დამოწმება. წმინდა ბასილი დიდი ამბობს, რომ ჩვენ არ ვღებულობთ არანაირ ახალწმენას გარდა იმისა, რაც ვისწავლია და გადმოცემს მდიდამანებმა. ასევე გრიგოლ ღვთისმეტყველი ეუბნება მოწინააღმდეგეებს, რომ ის მიყვება მამების სწავლებას. კირილე იერუსალიმელი ნესტორიანთან კამათისას ამბობდა, რომ მიყვება წმინდა მამებს და განსაკუთრებით ასევე წმინდა ათანასე დიდს. ასევე კრებები განსაკუთრებული პატივისცემით უსვამენ ხაზს მამების ავტორიტეტს და სანამ დოგმატებს დაამტკიცებენ, კითხულობენ მოწმობებს მათი ნაწერებიდან. ამგვარად ეს ტერმინი წმინდა მამები მამა ყარად დამკვიდრდა და გულისხმობდა საეკლესიო გადმოცემის იმ წარმომადგენელთა ერთობას, რომლებიც იყვნენ ჭეშმარიტის სწავლების დამცველები, მოწმეები და გადამცემები. საინტერესოა, რომ უმრავლესობა, აბსოლუტური უმრავლესობა მათი იყვნენ ეპისკოპოსები. თუ პირველ საუკუნეში ჯერ კიდევ არ შეიძლება ითქვას, რომ ასეთები მხოლოდ ეპისკოპოსები არიან, შემდგომ საუკუნეებში მხოლოდ თითქმის მხოლოდ მაღალ იერარქიას აკუთვნებდნენ ამ ტიტულს. თუმცა წმინდა ნეტარი ავგუსტინე არ ეთანხმება მოსაზრებას და ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ნეტარი იერონიმე არ იყო ეპისკოპოსი, თავისი განსწავლობისა და წმინდა ცხოვრების გამო ეს ღირსია ეწოდებოდეს ეკლესიის წმენდის მასწავლებლად და განმარტებლად. სხვა შეხედულებაც რო არსებობდა, ეს სხვა მაგალითებიდანაც ჩანს და უფრო სწორი სიტყვაზეც შეხედულება, რადგან თუ შეიძლებოდა რომელიმე მამას არ მიეწია ეპისკოპოსობისთვის რაღაც მიზეზის გამო, მაგრამ თუ მას ჰქონდა ჭეშმარიტი და ავტორიტეტული სწავლება წმენდის საკითხებში, შეიძლებოდა ეწოდებოდა ეკლესიის მამა. რაც შემდგომ დაამტკიცა ეკლესიამაც, რომელმაც ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე მიანიჭა მამის ტიტული, მამისგან მასწავლებლის ტიტული წმინდა ეფრემ მასურს, რომელიც დიაკონი იყო, წმინდა იოანე დამასკელზომის პრესვიტერი იყო და თეოდორე სტუტიოს, რომელიც იყო იუნე. ამგვარად ჩამოყალიბდა პრინციპი, რომელიც შედგებოდა სამი პირობისგან და რომელთა მიხედვითაც ენიჭებოდა ეს ტიტული. პირველი იყო სწავლების ორთოდოქსალური სწავლება, ანუ მართლმადიდებლური ჭეშმარიტის სწავლება, ცხოვრების სიწმინდე,
და მესამე აღიარება ეკლესიის მიერ. ახლა რა შეიძლება უშუალოდ წმინდა მამათა ეკლესიის მამათა ავტორიტეტს. როგორც აღნიშნეთ, ქრისტიანობაში ძველთაგან მოიპოვებოდა მოწმობები, რომლებიც ადასტურებდა წმინდა პატრიციუსებს. ამას ადასტურებს ისეთი გამოთქმები, როგორც კარგად ეკლესიის ნათობები, ეკლესიის მესაჭეები, უყევის სვეტები, სულიწმიდის საკრავები, მადლის ორგანოები. ეს ყველა მამებს მიმართება. ყველები ისეთი ენით საუბრობენ მამებს, რომლებშიც ჩანს კიცერწმუნება იმისა, რომ მამები არიან უსაიმედოესი ხელმძღვანელები რელიგიური შემეცნებისა და წმინდა საკითხებში. აღმოსავლეთის პატრიარქთა ეპისტოლეში წერია, რომ სულიწმიდა წმინდა მამების მიერ განსწავლდა ეკლესიას. რომ სულიწმიდა თავიდან წმინდა წერილში ჯერ საუბრობდა წინასწარმეტყველთა, შემდეგ მოციქულთა, ხოლო შემდეგ მამების პირით. ეს დამოკიდებულება განპირობებული იყო სხვადასხვა მიზეზით. პირველი, რიგი პირველი და არა უპირველესი მიზეზი, რომ მათ ჰქონდათ ქრისტიანული განათლების ძალიან მაღალი დონე და არ მარტო ქრისტიანული, ისინი განსწავლული იყვნენ საერო ფილოსოფიაშიც. რამაც მათ მისცა საშუალება ამ ორივე, რომ საეკლესიო სწავლები ჭეშმარიტებული ჭერმეტყველურად ამავე დროს ნახლად და ცხადად გადმოეცა, რის გამოც მათი თვით იმდროინდელ ცნობილ წარმართ ფილოსოფოსებსაც უყვირდათ. მეორე ის, რომ მათ ჰქონდათ გამორჩეული ცხოვრება, რაც პირველზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ღმერთის შემიცნების საკითხი, ჩვენ გვაქვს მტკიცე მოწმობა მაცხოვრის სიტყვებისა სახარებაში, რომ წმინდანი გულით არ მიზრხილავთ, ხოლო ცხოვრების სიწმიდე განპირობებული არის იმ ცნებების აღსრულებით, აღსრულებით ცხოვრებაში გატარებით, რომელიც სახარებაში არის მოცემული. და ის, ვინც პრაქტიკულად შეიმიცნებს ცნებებს და ჭეშმარიტებას, ცხოვრებით ვინც შეიმიცნებს, ის უფრო ნათლად და ცხადად ცეულობს მასზე, ვიდრე ის ცხოვრ თეორიულად ჟღერს. წმინდა და უწყლო ცხოვრება იყო აგრეთვე მიზეზი იმისა, რომ ზოგიერთი მაგა, ყველა არა, მაგრამ ზოგიერთი შეიქმნა ღირსი განსაკუთრებული მადლოსნები მდგომარეობისა, რაც გამოიხატა იმაში, რომ მაგალითად წმინდა გრიგოლსა პირველად მოქმედმა როგორც გადმოცემენ, წმინდა სიმბოლო მიიღო ივანე მოციქულისაგან. ასევე წმინდა ანტონიმ სასწაულებრივი სახით მიიღო დარეგება. იგულისხმება ეს ეპიზოდი მის ცხოვრებაში, როდესაც მან რჩევა დარეგება მიიღო ლოცვისა და ხელსაყრის შესახებ ანგელოზისაგან. ეფრემასუს სირიელ წინასწარმეტყველს უწოდებდნენ თანამედროვე იოანე ოქროპირის მოწაფე პროკლე დაინახათ, როგორ განახლდა იოანე ოქროპირის ეპისტოლების დამატება წმინდა პავლე მოციქულმა. ასევე ამბობენ, რომ ამბროსი მედიოლანელის მოწაფე დიაკვანი პავლინე ხედავდა, თუ როგორ გამოდიოდა ამბროსი მედიოლანელის პირიდან ცეცხლი 153 საუკუნის დამატებისას. მესამე მიზეზი არის მათი ნაწერების აღიარება ეკლესიის მიერ. ამით ეკლესიამ თქვა, რომ წმინდანების ნაწერები მსახურებენ დოღას და რომ მათ უნდა დაუჯერებენ. და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. გამომდინარე იქიდან, რომ ეკლესიის დანიშნულება და ფუნქცია სწორედ ის არის, რომ ისწავლება, რომელიც მან მიიღო სულთა და წმინდა სახით, შეინახოს, იზრუნოს და არ მარტო იზრუნოს, არამედ გადასცეს სხვებსაც. ახლა აქ ისმის საკითხი, თუ რა ზომით უნდა იქნეს ქრისტიანების მიერ მიღებული მამათა ავტორიტეტი. ამის ზუსტ საზომად პირველ რიგში შეიძლება ჩაითვალოს მამათა თანხმობის პრინციპი, როდესაც ისინი ეთანხმებიან ერთმანეთს. თუმცა არ არის აუცილებელი ყველა მამა დამოუკიდებელი ყველა მამა ეთანხმებოდეს ერთმანეთს, რადგან შეიძლება რომელიმე მამას არც მისცემია საბაბი თავის ცხოვრების მანძილზე რამე საკითხზე ემსჯელა. აქ უბრალოდ საუბარია წმინდა მამათა უმრავლესობის თანხმობაზე. სხვა მხრივ კი არ არის აუცილებელი, რა თქმა უნდა, რომ უეჭველად მივიღოთ მათ ყველა მამათა მსჯელობა ყველა საგანზე. ამას ისინი მითუმეტეს, რომ ამას ისინი თვითონ გვასწავლიან. წმინდა კირილე იერუსალიმელი ამბობს, ეუბნება ყველებს მოწაფეს, რომ მეც კი არ დამიჯერო თუ არ მიიღებ ცნობას წმინდა წერილიდან ჩემს სიტყვებზე. წმინდა ბასილი დიდი ასევე ამბობს, რომ უნდა შევამოწმოთ წმინდა წერილით რას ამბობენ მასწავლებლები, რაც სწორია და ვინ მიიღოთ, ხოლო რაც არასწორია განმარტოთ. ასევე ნეტარი ავგუსტინი ეუბნება თავის მოწაფე ფორტუნატეს, რომ
ჩვენ შეგვიძლია ისე რომ სრულად შევინახოთ პატივიციმაც ვიდანოების მიმართ, რაღაც მათი ნაწილებიდან მივიღოთ, რაღაც არა. Და მართლაც ვიცით რომ არსებობს სხვადასხვა შეხედულებები ვიდანოების თხზულებებში. Და ეს როგორც აღნიშნეს დამპირავებული იყო იმით რომ ისინი ადამიანების შემოქმედება და არსებობად განსხვავდება ვიდაწერილისა და რომელიც არის ღვთის სიტყვა. Agora ჩამოყალიბდა პრინციპი რომ როდესაც მამები ამბობენ ჩვენ წამს აღიარებ ვისწავლიან გადმოცეს მაშინ ჩვენ ამას ვეგუოთ როგორც ჩეშმარიტ მოწმობას მაგრამ თუ რა რომელიმე მამა გამოთქვამს რაიმე კერძო შეხედულებას ეგრეთწოდებულ თეოლოგიას მაშინ ჩვენ შეგვიძლია არ მივიღოთ ის თუმცა ეს აღნიშნავს რომ უარყოფით თუ რა თქმა უნდა ის არის ეკლესიის მიერ უარყოფით დანიშნული და ბოლოს დასმის სახით შეგვიძლია განვიხილოთ ძველი საეკლესიო წერილობის განვითარების გზა. ძველი საეკლესიო წერილობის განვითარებაში გამოირჩევა ორი ეპოქა და ის ზვარი რაც ამ ორ ეპოქას შორის ძევს იგივე არის ეკლესიის ისტორიისთვისაც. ეს არის დევნის შეწყვეტა და ეკლესიის გათავისუფლება იმ წნეხისაგან რასაც იგი განიცდიდა რომის სახელმწიფოს მხრიდან. Და რომელმაც არსებითი ასახვა ყოლა ქრისტიანული წერილობის განვითარებაში და გავლენა მოახდინა მას. განსხვავება არის ის რომ პირველ ეპოქაში დენანდ პერიოდში ძალიან ცირის ხანძულებებია შემორჩენილი თუნდაც რომ ჩავხალოთ ის დანაკარგი რაც დენის პერიოდის იყო გამოწვეული. ძირითადად მას ხანძულებებისა არის დაწერილი ბერძნულად რომლის ეგემონია ან ბატონობა გაგრძელდა მესამე საუკუნეში. მეორე პერიოდი გამოირჩევა შეუდარებლად დიდარი მეორე პერიოდი არის შეუდარებლად დიდარი ხსულებით. თუნდაც ახაც ჩავთვალოთ ის რაც დაიკარგა, ახაც მნიშვნელოვანი ნაწილია დაკარგული. და აღსანიშნავია ის რომ ბერძნულის გვერდით ვითარდება ლათინური და სირიული წერილობა. პირველი ეპოქა ეს არის პირველი საუკუნიდან ერთ-ერთი პერიოდი ამ პირველი ეპოქის არის პირველი საუკუნე მეორე ნახევრიდან მეორე საუკუნის პირველ ნახევრამდე პერიოდი. ეს დრო იყო საეკლესიო ოფაცმოვების ჩამოყალიბებისა და ფორმირების რთული და თანდათანობით პერიოდი, რომელიც თავიდან გრძნობით გამოირჩეოდა. ეს ის დროა, როდესაც მოციქულები გარდაცვლილები არიან, უკლებული ყველა მოციქული და საეკლესიო მოღვაწეების ასპარეზზე გამოდიან მათი მოწაფეები და იწყება ასე თქვა დამოუკიდებელი ცხოვრება. რადგან ღმერთის სიტყვის უშუალო მხირებები, როგორც თქვით, უკვე მიიცვალნენ. მოციქულთა მოწაფეებმა მათ სხვა გორად უწოდებენ სამოციქულო მამებსაც. მათ დატოვეს ძალიან ცივრიცხოვანი ნაწარმოებები, რაც აძნელებს იმდროინდელი ეკლესიის ცხოვრების გაშუქებას. და ეს არ იყო განმოწმებული მარტო დევნის მიზეზით. გამომდინარე იქიდან, რომ ქრისტიანობამ ადამიანთა ცხოვრებაში შეამიჯა როგორც ღვთაებრივმა გამოცხადებამ და როგორც ადამიანობა სიბრძნემა ფილოსოფიამ რაღაც ნაწილების სახით. ძალიან ახლოს იყო ის დრო, როდესაც თვითონ მოციქულები ასწავლიდნენ უშუალოდ. და ქრისტიანულ სამყაროებში კიდევ უფრო დარჩენილი ადამიანები, რომლებსაც მოსმენილი ჰქონდათ უშუალოდ მოციქულთაგან სიტყვა, ან ისეთი ადამიანები იყვნენ ცოცხლები, რომლებსაც ამ ადამიანებისგან ჰქონდათ მოსმენილი ეს. ამაზე პირდაპირ მიუთითებს წმინდა პოლიკარპეს მირმინე, ფილიპოს თანაბრად ეპისტოლეში და ეუბნება. ამაზე წერ თქვენ ძმებო, სამართლიანობაზე არა ჩემი, არამედ თქვენი ნებით, რადგან არც მე, არც სხვას ჩემს ძგავს არ შეუძლია მიაღწიოს მეტალი და დიდებული პავლეს სიძნეს რომელიც იმყოფებოდა რა თქვენთან იმ დრო ცხოვრობით ცოცხალი ადამიანების წინაშე ხალაგებიდან მტკიცედ ჭეშმარიტების სიტყვას და თქვენგან წასვლის შემდეგაც წერდა თქვენ ისტორიებს მათში ჩაღრმავებით თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ დარიგება თქვენთვის გადმოცემული წმენის შესახებ ამდენად ძალიან დიდი იყო ცოცხალი და ზეპირი გადმოცემის გავლენა და ძალა რასაც ემატებოდა ის სულიწმიდის ის უხვი ნიჭები ქარიზმატული ნიჭები ასეც უწოდებენ, რომლითაც სავსე იყვნენ ეს მამები და საერთოდ ეს პერიოდი. და შეიძლება ითქვას, რომ ლიტერატურული მოღვაწეობის ისეთი საჭიროება, რომელიც აუცილებელი გახდა შემდგომ საუკუნეებში, არც იყო. თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ თვითონ ქრისტიანობასა და წარმართობას შორის ურთიერთობასაც არ ჰქონდა სრულად მიღებული ის შეურიგებელი ბრძოლის სახე, რომელიც მან მიიღო უკუნგვიანობა.